რამდენებში გავარკვიე რომ მოქალაქეები რომელიც მათ იყიდა ახალბინა და უნდა დაედგას ელექტრომრიცხველი ქუთაისში ყოველ შემთხვევაში და თბილისი ქუთაისთვის როდის უკეთესად წირავდა არის ნახმარი გარემონტებული ბრიცხველებს უყენებენ მოქალაქეებს მე ვთვლი რომ ესა დანაშაული და მაფიოზური სქემა Tanakhlis, d'accord, mais je garde une bonne autre chose là, ça va être moins de guinée, autre chose là, garde une bonne, Tanakhl, plus de choses à se guérir, mais carrément, plus de choses à se guérir, mais.